ბოლო 5 წელიწადში ხაშურში წითელას პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. ამის შესახებ ინფორმაცია მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელმა TV მონიტორინგს დაუდასტურა. როგორც დათო ჩიქოვანი ამბობს, ინფექციური დაავადება წლინახევრის ბავშვს დაუდასტურდა, რომელიც ამ დროისთვის თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში გადის მკურნალობას. ჩიქოვანის თქმით, წითელას გავრცელების საფრთხე არ არსებობს. როგორც მედიკოსი განმარტავს, პაციენტი აღნიშნულ ვირუსზე აცრილი არ ყოფილა, შესაბამისად, იგი ყველა მშობელს მოუწოდებს, რომ მოახდინონ ვირუსის გავრცელების პრევენცია და საკუთარ შვილებს ჩაუტარონ ვაქცინაცია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ხაშურის მუნიციპალიტეტში ბოლო 5 წლის მანძილზე პირველი შემთხვევა წითელას ინფექციის დაფიქსირდა თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებულია ბავშვი წლინახევრის. ეს პაციენტი წითელაზე არ არის გეგმიურად აცრილი, ყველა აცრა აქვს ჩატარებული, მხოლოდ წითელას ჩავადნილია და გარკვეული მიზეზების მშობელთან ურთიერთობის შემდეგ რაღაც პრობლემები ჰქონდა და ამის გამო ვერ აეცრა. გავრცელების საშიშროება არ არსებობს, უშუალოდ კონტაქტი ჰქონდა ოჯახის წევრებთან, 2-3 შვილი ყავთ, ის 2 შვილი, მათ შორის ორივე აცრილია, ერთი 3 წლისაა და მეორე 5 წლის. ორივეს ჩატარებული აქვს აცრები, ამიტომ ჯერჯერობით რამე გავრცელების საშიშროება არ არსებობს. ძირითადი დაცვა არის აცრა. ყველა მშობელს მოუწოდებ, რომ თვითონ გადაამოწმოს არა მარტო თავისი შვილის, არამედ თავისი აცრის სტატუსი და იმის მიხედვით მოახდინოს თუ არ არიან აცრილები ან ჩაშლილია აცრები, შეასრულოს აცრები. უნდა მოგახსენოთ ასევე, რომ გეგმიური აცრები და ასევე 41 წლამდე საქართველოს მოქალაქეების აცრები აფინანსებს სახელმწიფო და ეს აცრები უფასოა. ასევე უფასოა იმ პირთა აცრებიც 41 წელს ზემოთ, ვისაც უშუალოდ კონტაქტი ჰქონდა წითელას ინფექციით დაავადებულთან.